ქართული ოცნების ხელისუფლების წარმომადგენლებმა რუსთაველის გამზირი უკომენტაროდ დატოვეს. მათ არც იმ მოქალაქეების შეკითხვებს უპასუხეს, რომლებიც ერთ წელზე მეტია ქუჩაში ოცნების მმართველობას აპროტესტებენ. ირაკლი კობახიძე, მიხეილ ყაველაშვილმა და შალვა პაპუაშვილმა უპასუხოდ დატოვეს მედიის შეკითხვებიც. შაშან არც ერთი მათგანი 9 აპრილის მემორიალთან არ გამოჩენილა მიმდინარე აქციების გამო. წელს კი ყვავილები იქ პოლიციის დახმარებით მიიტანეს. პოლიტიკოსების გარდა დილიდან საბჭოთა ჯარის მიერ მოკლული ადამიანებს პატივს მიაგებენ რუსთაველის გამზირზე საქართველოში აკრედიტებული დიპლომატებიც. ჩვენი მეორე ჟურნალისტი სალომე ლაბაძე უერთდება ახლა ჩვენს პირდაპირ ეთერს და ის მოგუყვება მემორიალთან გაკეთებული განცხადებების თუ უპასუხოდ დატოვებული შეკითხვების შესახებ. მას შემდეგ, რაც პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორია ქართული ოცნების წარმომადგენლებმა საპროტესტო შეძახილების ფონზე დატოვეს, ადგილზე გერმანიის ელჩი პეტერ ფიშერი გამოჩნდა ჯერ კიდევ იმ დრომდე, ვიდრე მოქალაქეები პოლიციის კორდონს მიღმა იმყოფებოდნენ. პეტერ ფიშერის გამოჩენასაც უნდა ვთქვათ, რომ ხმამაღალი შეძახილებით შეხვდნენ ეს მოქალაქეები, თუმცა ამ შემთხვევაში ცხადია გულისხმობთ არა საპროტესტო, არამედ პოზიტიური შინაარსის შეძახილებს. ძირითადად ისმოდა სიტყვა მადლობა გერმანიის ელჩის მისამართით, მაშინ როდესაც ის დაღუპული გმირების მემორიალთან მათ ხსოვნას მიაგებდა პატივს. ამ წერტილიდან თავად ელჩიც მიესალმა პოლიციის კორდონს მიღმა პროტესტის მონაწილე მოქალაქეებს. ამის შემდეგ ისაუბრა მედიასთან და აღნიშნა, რომ 9 აპრილი არის თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისთვის ბრძოლის დღე და ეს დღე ამ ნიშნით არ არის მნიშვნელოვანი თარიღი მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებისთვის. ელჩმა ქართული ოცნების პოლიტიკის შესახებ, რომლის მიმართაც ვიცით ევროკავშირის ცალკეული ქვეყნების, მათ შორის გერმანიის მწვავე პოზიცია დღეს არ ისაუბრა და ხაზგასმით აღნიშნა, რომ დღეს ის აქ მოსულია იმისთვის, რომ პატივი მიაგოს 9 აპრილს დაღუპული გმირების ხსოვნას და პატივისცემა გამოხატოს იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისთვის იბრძოდნენ და იბრძვიან. What happened here on 9th of April 1989? რაც აქ მოხდა 1989 წლის 9 აპრილს იყო ბერლინის კედლის დანგრევამდე ნახევარი წლით ადრე. ასე რომ ის აკავშირებს საქართველოსა და გერმანიას და ყველა ერთს მთელს მსოფლიოში, რომლებიც მიუთვიან თავისუფლებისა და დემოკრატიისკენ. თუ გადავხედავთ მსოფლიოს, შევძლებთ დავინახოთ, რომ თავისუფლებისა და დამოუკიდებლობის დაცვა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. შიდა პოლიტიკაზე კომენტარის გაკეთება არ მსურს. აქ ვიმყოფებით 9 აპრილის მსხვერპლთა ხსოვნის პატივსაცემად. იმ დრომდე კი ვიდრე გერმანიის ელჩი მოვიდოდა პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე რუსთაველის გამზირზე, როგორც უკვე გითხარით, გამოჩნდნენ ქართული ოცნების წარმომადგენლები, რასაც როგორც მოსალოდნელი იყო მოქალაქეების პროტესტი მოხდა, თუმცა იმისთვის, რომ მოქალაქეებს ვერ მიეღწიათ ოცნების ლიდერებამდე, საგანგებოდ იზრუნეს შესაბამისი სამსახურების და გულისხმობთ შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამის სამსახურებს, ამ სამსახურების წარმომადგენლებმა, ანუ პოლიციელებმა და მათ მოაწყეს ერთგვარი კორდონი, ამ კორდონს მიღმა მოაქციეს სწორედ პროტესტის მონაწილე მოქალაქეები და მათ არ მისცეს შესაძლებლობა, რომ თავიანთი მწვავე შეკითხვებით მისულიყვნენ ქართული ოცნების ლიდერებამდე. ამ ლიდერებს შორის გულისხმობთ მაგალითად ირაკლი კობახიძეს და მისი კაბინეტის რამდენიმე წევრს, გულისხმობთ შალვა პაპუაშვილს და ოცნების რამდენიმე დეპუტატსაც, რომლებმაც სწორედ პოლიციის ასეთი საგანგებო დახმარებით მოახერხეს დღეს მიღწევა 9 აპრილს დაღუპული გმირების მემორიალამდე, იქ რამდენიმე წამით დაყომდნენ და ამის შემდეგ, რომ ისე რომ მედიის შეკითხვებისთვისაც პასუხი არ გაუციათ, ტერიტორია უკომენტაროდ დატოვეს. მათ მკაფიოდ ესმოდათ მოქალაქეების შეძახილები, თუმცა როგორც უკვე გითხარით, ეს მოქალაქეები მანამდე ვიდრე ოცნების წარმომადგენლები გამოჩნდებოდნენ რუსთაველის გამზირზე, პოლიციამ კორდონს მიღმა მოიქცია და მათ გადაადგილების შესაძლებლობა არ მისცა. როგორც მოისმინეთ რუსებო, ეს იყო ის მთავარი შეძახილი, რომელიც ადგილზე მოსულ ქართული ოცნების წარმომადგენლებს ესმოდათ იმ დროს, როცა ისინი პატივს მიაგებდნენ 9 აპრილს დაღუპული გმირების ხსოვნას. ჩვენ ვესაუბრეთ ამის შემდეგ იმ მოქალაქეებს, რომლებსაც როგორც უკვე გითხარით, პოლიცია გადაადგილების შესაძლებლობას არ აძლევდა და რომლებიც აქტიურად მონაწილეობენ ქართული ოცნების წინააღმდეგ მიმდინარე უწყვეტ პროტესტში. უკვე წელიწადზე მეტია ამ მოქალაქეების განცხადებით 9 აპრილი არის რუსეთის წინააღმდეგ
ბრძოლის თარიღი, რომელიც ადასტურებს, რომ ქართველი ხალხი არ ეგუება რუსეთის დამპყრობლ პოლიტიკას. ქართული ოცნება კი ამ მოქალაქეების შეფასებით სწორედ რუსეთის დამხმარე, რუსეთის მოკავშირე, მას დაქვემდებარებულ ძალას წარმოადგენს ჩვენს ქვეყანაში და სწორედ ეს გახდა იმ პროტესტის დაწყების საფუძველიც, რომელიც როგორც უკვე გითხარით, წელიწადზე მეტია სწორედ რუსთაველის გამზირზე მიმდინარეობს, სწორედ პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორია ამ პროტესტის ეპიცენტრი და ეს პროტესტი არც დღეს გაჩერებულა. პირიქით, სწორედ დღეს, მაშინ როცა 9 აპრილი აღინიშნება ქვეყანაში დამოუკიდებლობის მოპოვების დღე, საქართველოს მოქალაქეები ისევ მოვიდნენ რუსთაველის გამზირზე, მათ მთელი ღამე გაათენეს ადგილზე, გადაწყვეტილი ჰქონდათ პროტესტის დახვედრდნენ ქართული ოცნების წარმომადგენლებსაც, თუ ისინი გაბედავდნენ ადგილზე მისვლას და ეს პროტესტი შედგა კიდეც მიუხედავად იმისა, რომ როგორც უკვე გითხარით, ამ მოქალაქეებს გადაადგილების შესაძლებლობას პოლიცია ოცნების წარმომადგენლების აქ ყოფნის დროს არ აძლევდა. პოლიტიკოსები, რომლებსაც 9 აპრილს სჭირდებათ პოლიციელების რიგების და კორდონების უკან დამალვა და ისე მოსვლა, რომელთაც საკუთარ ხალხთან გამოლაპარაკებაც კი არ შეუძლიათ. აი რომელიმე მათგანს ხო შეეძლო მაგალითად მოსულიყო და ეთქვა რომ ხალხი მოდით აბა ვთქვათ, აგერავა. ესეც ვერ გაბედეს. ესენი თან შიშრებიც არიან ძალიან და აი ამის გარეშე არ შეუძლიათ არსებობა უკვე რა. იმდენად კორუმპირებული გახდა მათი მორალიც. ნამდვილად არა ის 9 აპრილის მემორიალთან იმ ადამიანების ადგილი, რომლებიც ემსახურებიან ისევ და ისევ ოკუპანტ ქვეყანას, რომელსაც რუსეთი ქვია. და სწორედ იმ ოკუპანტს შეეწირა ჩვენი გმირები 21 ადამიანის სუმცირე, რაც ოფიციალურად ცნობილია და მათ ასე ვთქვათ მემორიალთან ფარისეულური გლოვის გამოხატვის, წყნარად გამოხატვის საშუალება ნამდვილად არ უნდა ქონდეს. ამიტომაც ეს მოხდა პროტესტის ფონზე. ის რაც 9 აპრილს მოხდა, ეს იყო აქტი, რომელსაც ქართულმა ოცნებამ ხაზი გადაუსვა, იმიტომ რომ ამ რეჟიმისთვის ქვეყნის დამოუკიდებლობა, თავისუფლება აბსოლუტურად ღირებულებას არ წარმოადგენს. მას სჭირდებათ საქართველო იმისთვის, რომ გამდიდრდნენ და ყველაფერი დანარჩენი მათთვის უმნიშვნელოა. ნახეთ, რომ ქართულ ოცნებას, რომელიც გვეუბნება, რომ ლეგიტიმური ხელისუფალია, ჭირდება სამხაზად განლაგებული კორდონი იმისთვის, რომ მოვიდეს და ფარისევლურად რაღაც რიტუალი შეასრულოს. მე პირადად ამ დღემ დამიბრუნა ის ბრაზი, რომელიც აი ნოემბერ-დეკემბრის შემდეგ დაგვეწყო საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობას, ბრაზი და გააზრება იმისა, რომ ამ რეჟიმის ჩამოშლა და ამ რეჟიმისგან გათავისუფლება ყველაფრის ფასად ღირს. ოცნების არალეგიტიმურობის კიდევ ერთი დადასტურება, როგორც მოისმენთ, ეს არის ძირითადი გზავნილი, რომელსაც ვისმენთ პროტესტის მონაწილე მოქალაქეების, მათ შორის ოპოზიციონერი ლიდერებისგანაც, იმ სურათზე, რომელიც დღეს ვნახეთ რუსთაველის გამზირზე, როცა ივანიშვილის პარტიის წარმომადგენლებს პოლიციის დახმარება დასჭირდათ იმისთვის, რომ მემორიალამდე მიეღწიათ და მაშინაც, როცა რამდენიმე წამის განმავლობაში ისინი იმყოფებოდნენ რუსთაველის გამზირზე, მათი მისამართით მკაფიოდ ისმოდა მოქალაქეების საპროტესტო შეძახილები, ძირითადად სიტყვა რუსებოს გამოყენებით. ჩვენ ოპოზიციური პარტიების ნაწილს ადგილზე ველოდებით დღის განმავლობაშიც, მათი ნაწილი უკვე იმყოფებოდა რუსთაველის გამზირზე, ნაწილმა ღამეც გაათენა აქ მოქალაქეებთან ერთად, თუმცა დღის განმავლობაში კიდევ არაერთხელ სავარაუდოდ მემორიალთან მოვლენ სხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებიც. ადგილზე ასევე გეტყვით იმყოფებოდნენ სხვა მეგობარი ქვეყნების საელჩოების წარმომადგენლებიც, მათ შორის ევროკავშირის ელჩი პაվել ჰერჩინსკიც გამოჩნდა იმ დრომდე რუსთაველის გამზირზე, ვიდრე აქ ქართული ოცნების ლიდერები მოვიდოდნენ, ადგილზე იმყოფებოდა ასევე ამერიკის ელჩის მოვალეობის შემსრულებელიც, მათ ცხადია პატივი მიაგეს ამ ფორმით 37 წლის წინ დაღუპული იმ მოქალაქეების ხსოვნას, რომლებიც რუსეთის საბჭოთა არმიამ იმსხვერპლა სწორედ რუსთაველის გამზირზე დატრიალებული სისასტიკით, მათ წინააღმდეგ მომწამლავი გაზის და სხვა საშუალებების გამოყენებით. ოცნების წარმომადგენლებზე გეტყვით კიდევ ერთხელ, რომ მათ რამდენიმე წამი დაყვეს სულ რუსთაველის გამზირზე და ისე რომ მედიის შეკითხვებსაც კი არ უპასუხეს, ტერიტორია დატოვეს მოქალაქეების საპროტესტო შეძახილების ფონზე, რაც შარშანტელისგან განსხვავებული მოცემულობა. შარშან გვახსოვს, რომ ქართული ოცნების წარმომადგენლები ადგილზე საერთოდ არ გამოჩნდნენ და ისინი მხოლოდ სამების საკათედრო ტაძარში მივიდნენ 9 აპრილს დაღუპული გმირებისთვის ხსოვნის პატივის მისაღებად.